გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის დაჩქარების ერთ-ერთი მიზეზი კანდიდატის სტატუსის საკითხის გადაწყვეტაა. Გარდა იმისა, რომ დაგეგმილი ცვლილებები ავტორიტარიზმს აძლიერებს, შესაძლოა მოკლევადიანი მიზანიც ჰქონდეს. Სამოქალაქო აქტივისტების აზრით, ივანიშვილი ორივე სცენარისთვის ემზადება. Იმ შემთხვევაში, თუ საქართველო კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებს, ხელისუფლებას ეშინია, რომ ქვეყანაში პროტესტი დაიწყება. Ამიტომ თადარიგს წინას არიჭერს. Ცვლილებები ქართულ ოცნებას გამოადგება ახლაც და სამომავლოდ. Შექმნილ ვითარებაში კვლავ დუმს სახალხო დამცველი და პოზიციას არ გამოხატავს. Ეს ყველაფერი არის რუსული სტილის ჟანრიდან. Რუსული კანონის შექმნელებისგან არაფერია გასაკვირი. Ფიქრობენ სამოქალაქო აქტივისტები და აღნიშნავენ, რომ ივანიშვილის პარტიას მოქალაქეების ეშინია. Ოლიგარქის გუნდმა იცის, რომ კანდიდატის სტატუსი გარანტირებული არაა. Ნეგატიური პასუხის შემთხვევაში კი შესაძლოა ქუჩაში პროტესტი მიიღოს. Სწორედ ამიტომ ქართული ოცნება აქედანვე ცდილობს სამოქალაქო საზოგადოებისა და აქტივისტების გაჩუმებას. მსგავსი შეზღუდვები ისედაც მოქმედებდა, იმიტომ რომ არაერთხელ ჩვენ დაუკავები ვართ განურიდები ვართ კარვის სცენის თუ აპარატურის დადგმის გამო, მაგრამ ახლა რაღაც ფორმალიზება სულ თან ყოველთვის საკანონმდებლო დონეზე. Მაგრამ მხოლოდ სამოქალაქო აქტივისტებს შეეხებათ ეს კანონი. Არამედ იმ ადამიანებს, ვისაც უბრალოდ საწვავის გაძვირებასთან დაკავშირებით აწუხებს დისკომფორტი ან ჯანდაცვის საკითხთან დაკავშირებით, ნებისმიერ ადამიანისთვის იქნება ეს კანონ პროექტი გათვალისწინებული. Ეს არის 7-8 მარტიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ისინი მიხვდნენ, რომ ადამიანების პროტესტს ვერ გააჩერებენ და ცდილობენ რაღაცნაირი გარემოება შექმნან, რის მიხედვითაც ჭალებში გააპრავებენ ამ ყველაფერს. Სწავი არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებები. Აცხადებენ, რომ ცვლილებები მიზნად ისახავს კიდევ უფრო დავიწროვდეს სამუშაოს სივრცე სამოქალაქო საზოგადოებისთვის. Ეს იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი ქვეყნის დემოკრატიისთვის და შესაძლოა ამან იქონიოს მნიშვნელოვანი გავლენა იმ შეფასებებში, რომელიც გაკეთდება ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესთან დაკავშირებით ჩვენი პარტნიორების მხრიდან. ჩვენ გვახსოვს არაერთი შემთხვევა, როდესაც ხელისუფლება სრულიად უკანონოდ ართმევდა შესაძლებლობას მოქალაქეებს, რომ მათ გაეშალათ კარვები პარლამენტის წინ თუ რომელიმე სხვა ადგილას და ესარგებათ შეკრების თავისუფლებით. ასეთ შემთხვევებში მათი ქმედებები იყო როგორც ყოველთვის უკანონო. Სწორედ ამიტომ, როგორც ჩანს, საქართველოს ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ მათ არაკონსტიტუციურ ქმედებას მისცეს კანონიერი ფორმა. ტრადიციულად უხერხულად დუმს სახალხო დამცველი. შეკრებისა და მანიფესტაციის შესახებ კანონპროექტში შესატან მკაცრ რეგულაციებზე მას პოზიცია არ აქვს. გამიჯერება ჯერ დეტალურად საუბარი კანონპროექტზე, რომელიც დღეს დარეგისტრირდება და ალბათ დღეს გვექნება საშუალება ეს კანონპროექტი ვნახოთ, გავეცნოთ და უფრო დეტალური შეფასება ამისი გავაკეთოთ შემდგომ. კანდიდატის სტატუსის მიღებისკენ მიმავალ გზაზე მორიგი დესტრუქციული ნაბიჯი, ეს კი ყოფილი ომბუდსმენის პოზიცია. ნინო ლომჯარია ფიქრობს, რომ კანონის გამკაცრება დასტურია ხელისუფლების მიზან მიმართული პოლიტიკის და აზიანოს ყველა და ყველაფერი, რაც გამოხატვის თავისუფლებას უკავშირდება. დაკონკრეტება და შემოტანა ახალი ხელოვნური რეგულაციების კონკრეტულად ამ საკითხზე ისახავს მხოლოდ იმ მიზანს, რომ უბრალოდ პოლიციას აპრიორი ჰქონდეს რაღაცა ხელოვნურად შექმნილი საფუძველი, რომ ნებისმიერი კონსტრუქცია თუ ნებისმიერი დროებითი, არ ვიცი, კარავი, რომელსაც გაშლის თქვათ იქ შეკრებილი ადამიანი, რომ თქვათ წვიმისგან და სიცივისგან დაიცვას თავი, განიხილოს როგორც უკანონო და შემდეგ უკვე აქციის მონაწილეებმა უნდა ამ მტკიცონ, რომ ანუ მტკიცების წვირთი გადადის, ასე ვთქვათ, მოქალაქეებს. ვეტო. ყველა კანონს, რომელსაც ამ 6 თვეში მიიღებენ არასწორი მიმართულებით, დავადებ ვეტოს. ეს განცხადება სალომე ზურაბიშვილმა რამდენიმე თვის წინ გააკეთა. ახლა საინტერესოა, გამოიყენებს თუ არა მის კონსტიტუციურ უფლებას კანონპროექტზე, რომლის მსგავსსაც ავტოკრატიულ და დიქტატორულ რეჟიმებში იღებენ.